ამ მუშაობებით და შემდახველი საწარმოების თანა დაფინანსების პროექტში განაცხადების მიღება უკვე დაწყებულია. Programis ფარგლებში სოფლის მეურნეობის სხვადასხვა პროდუქტის გადამამუშავებელ საწარმოსთან ერთად გათვალისწინებულია ახალი ენერგოეფექტური უმელების საწარმოს შექმნა ან უკვე არსებულის გაფართოება მოდერნიზება. Ასევე გათვალისწინებულია საწვავი ბრიკეტების წარმოების თანა დაფინანსებაც. Ბენეფიციარებმა განაცხადებით 15 აპრილის ჩათვლით უნდა წარადგინონ პროექტის ამ კომპონენტის ენერგოეფექტური უმელების წარმოების ხელშეწყობის მიზანი გარემოს დაცვა და მოსახლეობისთვის საწვავის ხარჯების დაზოგვა. Ჩვენ მიმდინარე საგრანტო პროექტში ეს გახლავთ გადამამუშავებელი და შემნახველი საწარმოების თანადაფინანსების პროექტი გადამამუშავებელი საწარმოების ქვეკომპონენტში და ემატა მიზნობრიობის სახით ისევ და ისევ ალტერნატიული საწვავისა და ენერგოეფექტური ღუმელების წარმოებლების თანადაფინანსება. Პირობა გახლავთ შემდეგი: თანადაფინანსების მაქსიმალური მოცულობა გახლავთ 500.000 ლარი და 40% პროექტის ღირებულების ფინანსება სოფლის განვითარების სააგენტოს მიერ, გარკვეულ შემთხვევებში 50%-ით. Როგორ მზადდება ენერგოეფექტური ღუმელები და რა ფუნქციები და რა უპირატესობები აქვთ მათ? Ეს ერთ მინიშნებას გავაკეთებ გარემოს დაცვასთან ერთად. Ასეთი ღუმელი ფლობელ ოჯახს საწოლხარშტ 50%-ამდე უმცირებს. Დანარჩენ დეტალს თაკო პაატაშვილი მოგვიყვება. Როგორ უნდა შემცირდეს შეშის გამოყენება? Ენერგოეფექტური ღუმელი ამის ერთადერთი არა, მაგრამ ერთ-ერთი საშუალება. Სოფლებში მოსახლეობა გასათბობად და საკვების მოსამზადებლად ძირითადად ხეტრის მასალას იყენებს. Ე ამის დითაც შეხება. Სტანდარტული ღუმელი კი, რომელსაც დაბალი ენერგოეფექტურობა აქვს, წვის დროს აბინძურებს გარემოს და აზიანებს ჯანმრთელობას. Რა უპირატესობა აქვს ენერგოეფექტურ ღუმელს? Შესაძლებელია წვის პროცესის მართვა. Მოიხმართ ნაკლებ შეშას, დაზოგავთ ფინანსებს, მოჭრით ნაკლებ ხეს. Ენერგოეფექტური ღუმელები, ჩვენი ღუმელები საშუალებას აძლევენ მოსახლეს თვითონ არეგულიროს წვის პროცესი, რა. Რაცა სხვა ღუმელებს არ აქვთ. Ეს არის წვის კამერა. Წვის კამერაში ჰაერის მიტოვების არეგულირებულად აგერას აქვს გადასართველი სარკმელი აქვს. Აი, ამას რო გადაკეტავ, წვა ჩერდება, მთლიანად აწყდება. Რო გამოწევ, რა იმატებს, იმატებს მაქსიმალურად ეს არის, ამით რეგულირდება ეს წვა. Სვანური ღუმელი, აი, წვის კამერა, წვის კამერაზე და ფურნაზე არის ცეცხლგამძლე შუშები, ესე გერმანული ფირმის შუშები არის, რომელიც უძლებს მაღალ ტემპერატურას. Ორივე ფუნქცია უნდა ქონდეს ღუმელს, ორივე. Ესე იგი, უნდა შეიძლოს მოსახლეს იქა გათბობაცა, რეგულირებადი წვით სითბოს გამოყოფით და საწვის მომზადება. Რამდენიმე სახეობის ენერგოეფექტური ღუმელია: ცეცხლგამძლე მინისკარით, ბუხრის ვიზუალით. Გამძლეობა დაახლოებით 10 წელი აქვს. საწვავად გამოიყენება როგორც ჩვეულებრივი შეშა, ისე ბრიკეტი. Ღუმელმა უნდა დააკმაყოლოს ენერგოეფექტურობა მინიმუმ 70% უნდა იყოს, რა. Ხო, უნდა ქონდეს სიმძლავრე არანაკლები 7 კილოვატისა. 7 კილოვატი ეს ნიშნავს 70 კვადრატი, რო გააჩქოს მინიმუმ. ევროკავშირის მოთხოვნით ღუმელები კონსტრუქციულად უნდა იყოს დამზადებული 3 მმ კედლის სისქისაგან. Სახურავი უნდა იყოს სქელი. Დანადგარებზე ხდება მისი დაჭრა, ფორმირება პროგრამული დანადგარებით, რითიც ვიღებთ უმაღლეს შედეგს. Umaglas kharis. Tviton tsarmoebats zis energiaze mushaobs, tlianat 100 kilovatis zis mini elektrosadguri gvaq damontazhebuli da tlianat energoefekturi ari chveni tsarmoebats. Ენერგოეფექტური ღუმელების ღირებულება დაახლოებით 670 ლარი და 2000 ლარამდეა. Მოსახლეობის ხელმისაწვდომობისთვის კი სახელმწიფომ თანადაფინანსების პროგრამა დაიწყო. Ბენეფიციარს 30% დაუფინანსდება, არა უმეტეს 300 ლარი. Ერთი ოჯახისთვის მხოლოდ ერთი ღუმელია გათვალისწინებული. Მიზანი გვაქვს, რომ გაიზარდოს მოცულობა ასეთი ენერგოეფექტური ღუმელების, რომელიც 7-15 წელი შეიძლება რომ შინამეურნეობას ქონდეს მოხმარებაში და მინიმუმ 40% ჩვენ ვიცით კვლევებით, რომ ენერგიას ზოგავთ. Ანუ ეს აისახება ეს 40% ერთის მხრივ იმაზე, რომ ნაკლებ შეშას მოვიხმართ, ნაკლებ ტყეს დავაზიანებ, ნაკლები ეკოსისტემა განადგურდება და მეორეს მხრივ ჩვენს გვექნება, ასე ვთქვათ, სათბობის საშუალება და ეს იქნება გონივრული და სამინისტროს მიზანიც არის, რომ ტყეზე ზოწოლის შემცირებასთან ერთად ხელი შეუწყოს სწორედ აი ამ ალტერნატიული საწვავის საშუალებების განვითარებას ქვეყანაში. Ну, როგორიც არის ბრიკეტების წარმოება. Programa ხორციელდება საქართველოს მასშტაბით. Გამონაკლისია თვითმართველი ქალაქები. Ამ ეტაპზე ჩართულია 5 წარმოებელი. ენერგოეფექტური ღუმელების გამოყენების საბოლოო მიზანი ხეზე, როგორც გათბობის საშუალებაზე მოთხოვნის შემცირება. Global-ური სტარტაპებისა